place to go. Let it snow, let it snow, let it snow. დავინახე თუ არა პირველი თოვლი, გამოვედი გარეთ სასეირნოდ. ახალი წლის პერიოდში პირველი თოვლის მოსვლა რაღაც დიდი დღესასწაულის მომასწავლებელი არის და ჩამოვედი ქვემოთ რა. უბრალოდ აი გარშემო ხალხიც რო ნახოთ. ვისაც საშუალება აქვს და ვინც არ არის სამსახურში, ყველა გამოდის გარეთ და პირველი თოვლის ბედნიერებას ერთმანეთს უზიარებენ, ასე ვთქვათ. Rasakit. Oi. Ეხა ეს. გული. აგე უხელა გულია. დიდი. დიდი. ჰალამაზია დე. ჰოდი. დაუ ჩვენ დავხატოთ ეხა გულები. ხელი მომიდე გავიცე. ეს არის ჰოული. Olha, olha, dá pra passar hoje, olha, olha, mami, tô sem gavicet, ერთი, ორი, წამო. სპონტანურად გადავწყვეტე სამახსოვრო ვიდეო კლიპი გადაგვეღო. მიუხედავად იმისა, რომ დიდი თოვლი არ არის, არც განსაკუთრებულ ადგილას ვარ და არც პროფესიონალი ვიდეოგრაფები ვარ, უბრალოდ სიტუაციიდან გამომდინარე 2020 წლის დასამახსოვრებელ ბედნიერ მომენტებში, რომლებიც სამწუხაროდ ძალიან ცოტა გქონდა, დღევანდელი დღე ნამდვილად უნდა იყოს. კითხვაზე რა გვასწავლა პანდემიამ, ალბათ ჩემი პასუხი ასეთი იქნება. პატარა ყოველდღიური ბედნიერი მომენტების აღქმა და ამ წუთების დამახსოვრება. ეხლა ცოტა ახლოდან კადრები გადავიღეთ. Come. საბოლოო შედეგის ანახავად გთხოვთ უყუროთ ვიდეოს ბოლომდე და თუ მოგეწონათ გამოიწეროთ არხი. წინ საინტერესო თემები და ლამაზი ადგილები გელით. აქ მოდი აფერხე. აი აქ ტაკოთი დაჯექი. ტაკოთი ესე ზურგზე დაწექი. აი ეგ. და ხელები ესე კი. ფეხებიც. ოჩა! მე მამა როგორი ლამაზი დის დახატე ჩიტი. მოდი ჩამოგმერწყო ხა. გაჯექი. მართლანგოს დახატე. სასწაული ამინდია რა. პირველი თოვლი, რომელი არის თარიღი? ეს არის ბავშვი დავკარგეთ. კატო დავკარგეთ. წავიდა საქანელებზე. ამასობაში ბავშვი დავკარგეთ. საქანელებზე ბავშვი დავკარგეთ. არავის არ აინტერესებს თოვლი როა, მარტო ვარ თელევიზორში რა. ჩამოდე. როგორ? ხო, პირველად ვარ თან პარკში, სულ უამრავი ხალხია ხოლმე და ეთყობა ეხა შეცივდა და ეხა ვარ პირველად თელ ტერიტორიაზე. წეგან კი ვთქვი რომ ამერიკელებს თოვლი ისე უხარიათ, გარეთ გამოდიან თქო სულ მეთქი, მაგრამ აბა არავინ არ არის და სიუა ძალიან წავედი სახში თორი, აი ყველაფერი დაგუჩვევდა უკვე.
დედიკო მოგეწონა? გაიყო ხო? მე მომეწონა, რაღაცა გავესწრე. მე ჩვენი პირველი შოული. ჩივა ხო? მამა,